მოგესალმე ძვირფასო მეგობრებო და გილოცავთ დამდე 2023 წელს. ახალო წელო იმედის თვალი გიხურებს მთელი სამყარო. რასაჩუქრები მოგაქვს ახალი, რით გინდა რომ გაგვახარო. გვაჩუქე ჯანმრთელობა, შვიდობა და სიხარული. უხვად მოხმადლე ხმავი ბარაკა, სიგეთე და სიყვარული. ნანატრის ასრულებას ჯერას უმალე მივახსე. უსურვებ ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას ბედნიერა ხალხს, ბედნიერა ხალხს. Მეგობრებო, იუმორინა 2023 იწება. ახლა კი პირველი მონაწილე, რომელიც გვინდა სცენაზე მოვიწიოთ, გახლავთ იუმორინას ერთ-ერთი ბურჯი. იუმორით და ნიჭით გაპენტილი კაცი. ვირტუოზი გიტარისტი ხვიჩა მაღლაკელიძე. მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს იგი ჩვენი ქვეყნისთვის, თქვენთვის და თქვენი ახლობლებისთვის. შენს გილოცავთ, შემო მონატრებულო დიდო საკონცერტო დარბაზო! გამარჯობა შემო დიდო დარბაზო! დაკარგული შენი ხვიჩა მოვედი. დაკარგული ვიღავია, ბარა? ორ წელიწად ნახევარია ფეხი არ დამიდგას მშობლიური დარბაზის სცენაზე. პანდემიას რომელ ამოუწყდა მომგონი. არადა რა კონცერტები ტარდებოდა, რა დღეს სასწაულები, რა ანშლაგები, რა ფოიერვერკები. დედა, მახსოვს პირველად, როდესაც იუმორინაში მომიწვიეს, მთელი ღამე არ მეძინა. კონცერტის დღეს დილის რეპეტიციაზე ნახევარი საათით ადრე მოვირბინე. ჩემი გიტარით სცენაზე ამოვირბინე. მეთქი სანამ სხვები მოვლენ, ცოტას დაუკრავ მეთქი. აგერ იმ კულისებიდან გამოვიჭყიდე და რას ვხედავ? ორი ბუმბერაზი მსახიობი, ორი ლეგენდა, ბატონი კახი კავსაძე და გივი ბერიკაშვილი აქ სცენაზე ორი საათით ადრე მოსულები დგანან და ცარიელ დარბაზზე ისეთი შემართებით მუშაობენ, რომ ცეცხს ანთებენ და ნაპერწკლებს ყრიან. ეს იყო ჩემთვის პირველი და დაუვიწყარი გაკვეთილი იმისა, თუ როგორი უნდა იყოს მსახიობის, არტისტის დამოკიდებულება თავისი პროფესიისა და მაყურებლისადმი. საღამოს კი, სხვადასხვაგვარად, მაშინაც საახალწლო კონცერტები იმართებოდა, როდესაც მათთან ერთად სცენაზე აღმოჩნდი დავიფიცე, რომ თუ კი ოდესმე ჩემი საკუთარი საგიტარო სკოლა მექნებოდა, ჩემს მოსწავლეებს პირველ რიგში სწორედ ამას ვასწავლიდი, უდიდეს სიყვარულს და პატივისცემას თავისი პროფესიისა და მაყურებლისადმი. დავიფიცე და ღვთისმსახურებით ვასრულებ კიდეც. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ ახალ წელს და ნება მიბოძეთ, სცენაზე მოვიწვიო ხვიჩა სკოლა, ჩემი საყვარელი მოსწავლეები! Come on!
Ყველანი ვართ? ყველანი ვართ. ერთი კაი გაკვეთილი ჩაგვიტარებია ماشي. მზად ვართ? მზად ვართ. ძალიან კარგი. აჰა. ბობზანდით. Thank you.
დიდი მადლობა ხვიჩას და მის მოსწავლეებს. Ჩემო ანდრია, წეღან ხვიჩამ აბსოლუტურად სწორად აღნიშნა ის ანშლაგები და კონცერტები, რომლებიც პანდემიამდე იმართებოდა, მაგრამ ერთი რამ გამორჩა. ჩვენთვის მსახიობებისთვის განსაკუთრებით მტკივნეული თემა. Корпоративული საღამოები შემცირება ამ ოხერი პანდემიის გამო. ჯანო, მოდი ჩვენი მეგობრებისათვის მაინც განმარტოთ თუ რას ნიშნავს корпоративული საღამო ჩვენთვის მსახიობებისათვის. ეს არის საღამო, სადაც ყველა кейფობს და ჩვენ მუშაობთ. თუმცა ანდრია დღეს სულ სხვა ვითარებაა. ჩვენი მაესტრო გია ბაღაშვილი შეგვპირდა, რომ წელს იუმორინა საკუთარ კორპორატიულ საღამოს ჩაატარებს, სადაც სტუმრებით ჩვენ ვიქნებით, მოქეიფეებით, მომღერლებით და ტაშის დამკვრელებით. მშვენიერი სიახლე არის. და მეგობრებო, ხომ არიცით რომელი რესტორანი შეარჩია? ჯანო, ამას კითხვა უნდა. ბატონი გია ხომ ეთნომუსიკოლოგია, ასე რომ რა თქმა უნდა შესაბამისი რესტორანი შეარჩია. ეთნოწისქვილი, დიდებული რესტორანი. კი, ძალიან მაგარია. მაშინ მეგობრებო, რა დაგვრჩენია? აბა ხალისით გავაგრძელოთ ჩვენი საქმე. კი ბატონო, გავაგრძელოთ. იუმორინას ერთ-ერთი ტრადიციული და საყვარელი რუბრიკა გახლავთ დებიუტანტი, რომლის მეშვეობითაც იუმორინა მრავალ ახალგაზრდა ნიჭიერ შემსრულებელს პროფესიულ სცენაზე გამოსვლის შანსი მისცა და ჩვენ დასაბედნიეროდ ეს შანსი აბსოლუტურმა უმრავლესობამ შესანიშნავად გამოიყენა და ბევრი მათგანი დღეს უკვე ცნობილი და პოპულარული მსახიობია. ახლა კი სცენაზე გვინდა მოვიწვიოთ წლევანდელი იუმორინას დებიუტანტები. Ეს გახლავთ ტელეკომპანია პოსტივის სატელევიზიო პროექტ ქართული ლიგის ნაკრები გუნდი. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, ქართული ლიგა გილოცავ დამდეგ 2023 წელს. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ყველაფერი ქართული დაგბედებოდეთ. ჩვენ დღეს დებიუტანტები ვართ. შესაბამისად ვეცდებით ჩვენი გუნდის თითოეული წევრის შესახებ ცირეოდენი ინფორმაცია მაინც მოგაწოდოთ. მაშა ასე, შეეგებეთ ჩვენს მეგობრებს სამეგრელოდან. ისინი ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში პირველად გამოდიან. ხოხ, ეს თქვენთვისა ფილარმონია, თორე ჩემთვის ფილარმონია. ჩვენ აბაშიდან ვართ. სხვათაშორის აბაშა იმდენად პატარა მუნიციპალიტეტია, რომ სანამ აბაშის მუნიციპალიტეტს იტყვი, უკვე სენაკში ხარ. მოგეხსენებათ, ჩვენ მეგრელები ძალიან გავართ ერთმანეთს. ის გამოთქმაც ხომ გაგიგიათ, ცხენი გვარზე ხტისო. ვიცია ბიჭო, ეგ გამოთქვა. ვიცი, მაგრამ ვით აღარ გაიზარდა ეგ ვიცი კაცო. კარგი, საკმარისია. გაიცანით, ეს შოთა. შოთა გორელია. შოთა, რომ ამბობენ გორელებს ჩხუბი გიყვართო, მართალია? რა ბიჭო? ვითქვა ის სულელე და ვაკრავ ჩხუბისაც. კარგი, შოთა, დამშვიდდი. შოთა, ისე გორში ტასაცმელების ჩვენებები თუ ტარდება ხოლმე? ეგ რა არის ეცა? მოდის კვირეული. რა ბიჭო? ანუ ფეშენ ვიკი. შენ რა ხარ, ჩხუბი თუკი და პირდაპირ მითხარ, რა შორიდან? კარგი, სანამ ჩვენი საუბარი კამაჩში გადასულა, გადავიდეთ ბექაზე. ბექა ხარაგაულიდან არის. მადლობა ნინი, ხშირად გამიმეორე ხოლმე. სხვათა შორის ბექა ჩვენს გუნდში ყველაზე ჭკვიანია. ბექა, იცი რას დავაკვირდი? ხალხი უკანა რიგში უფრო კარგად იცინის, ვიდრე წინა რიგში. ეს იმიტომ, რომ უკანა რიგში ბილეთის ბაზი ღირს 15 ლარი. წინა რიგში ღირს 40. რა გააცინებ დაბა? ისე ძალიან მომწონს ეს კონცერტი, რომ ფილარმონიაში ტარდება. აპე, სპორტის სასახლე ზოდა ნიჭერს. კარგით მეგობრებო, მოდით უფრო სასიამოვნო თემაზე ვისაუბროთ. მაგალითად? მაგალითად, საახალწლო სუფრაზე. თქვენი არ ვიცი, მაგრამ მე წელს საახალწლო სუფრაზე გოჭი არ მექნება. რატო? ვაიმე ნინი, ისეთი ფასი აქვს, რომ იყიდი და შეჭამ, მერე მევალე მოვა და ის შეჭამს. და შენ რა გექნება საახალწლო სუფრაზე? მე ხაშლამა, საცივი და გოზინაყი. და შენ? ამ წვადი შქმერული კუპატი. შოთა, შენ? მე
Ხაშელა მაეძმაო, საცივი, გოზინაყი, მწვადის, ქმერული, კუპატი. ვა, ყოჩა? ხო, ჯერ ამასთან მივდივარ, საყაზოს უფრაზე მე ვატარაც. ო, ისე მეგობრებო, რო დავარკვიდი წელსა გოჭის ფასებს, არა. გოჭი უფრო არის დაფასებული ბაზარში, ვიდრე მე გორში. გოჭი იქით იყოს და მე წელს იუნდა უგივიყიდე. ანუ საცივი გვექნება ბიჭო? გაგიჟდი ბიჭო შენ. 500 ლარიანი უნდა ურზო, ადამიანებს გასო. ისე შარშან ცაგარელმა რო თქვა, ყოველდღე ხიზლალა ჭამეთ და ოჯახში კარგი აურა შემოვა. ხედო უჯერენეც. შემევიდა და შემევიდა ეს კაი აურა, შემევიდა და შემევიდა, მაგრამ რა გინდა? თუ რამე ფული მქონდა ორი კაფიკი, სუ გევიდა და გევიდა. სუ გევიდა და გევიდა. სხვათა შორის მეგობრებო შარშან მე მქონდა ყველაზე ბედნიერი ახალი წელი. ისე დავთვალე რომ ბიზაჩემს 1000 ლარი მაჩუქე. რა არის მაგაში სასიყარულო ბიჭო? ის რომ ის უფრო მაგრად დათვრა და 2000 მაჩუქა. კარგით მეგობრებო, საკუთარ თავზე საუბარი კარგია, მაგრამ შობს მაყურებელს ისე თემაზე ვესაუბროთ, რაც ყველასთვის სასიამოვნო და გასაგები იქნება. მაგალითად, ნაძვისხე თუ დადგით? არა ძმაო, ჩვენ აგორელები ნაძვისხეს არ ვდგავთ. რატო? ვაშენ არის ხავს და რა ჯადებად გვიდა. და ხარაგაულში დადგით ნაძვისხე? ჩვენ შარშანწინ რო დადგით ხარაგაულში ნაძვისხე, მის მერე კი არ აგვიღია. ხარაგაულში ნაძვისხეს რო იღებ, უკეთეს რას დგავ. ლიზიკო, შენ დადგი სალში ნაძვისხე? დავდგი, მაგრამ არ მომირთავს. რატო? რაღაცნაირად არ მიყვარს, ხო ჩემზე კარგად როცა გამოიყურება. მეგობრებო, იცით რა მაინტერესებს? საახალწლო საჩუქრები და დააბარეთ თოვლის ბაბუას. მე მინდოდა დამებარებია თოვლის ბაბუისთვის წვერის საფარსი, მაგრამ გადავიფიქრე. მაგას წვერის საფარსის ფული რო გქონდეს, თვითონ წვერ გოუბარსა ვიარივლიდი. შოთა, შენ რომ სანტა კლაუსი იყავი ხოლმე გამოძახებით, მაგის საქმე როგორ მიდის? არა ძმაო, შევეშვი მაგ საქმეს არა. წერა წარმოვიდგინე ესეი, მიდიხარ უცხო ოჯახში. ჩადიხარ ბუხრიდან და საჩუქრებით ხელში. და არ ხდება ამერიკა ნასვამი თვარი და ებას უხსარი ახლა სანტა კლაუსი რა სანტა კლაუსი. აუ, ცხოვ იქნებ წელსაც შეძლო და ისევ შენ იყო ჩემს ოჯახში სანტა კლაუსი. კაი, მოგიხერხებ რაღაცას, მაგრამ ანკარებიდან შემოვალ. ანატიდე, ჩაათრე ეგ ბუხარი, როგორ აღარ შემიძლია. შოთა, ისე რა განსხვავებაა გორილ სანტა კლაუსსა და სხვა სანტა კლაუსებს შორის? გეტყვიდეთ, რა პრობლემა არის? ესე იგი, პირველი განსხვავება ის არის, რომ სანტა კლაუსს არ დამტრეული ყურები ჭიდაობისგან. მეორე განსხვავება კი და ის არის, რომ ჩვეულებრივი სანტა კლაუსი თუ იძახის ჰო ჰო ჰო, რომელ სანტა კლაუსი იძახის ებე ებე ებე. ახლა ის მითხარით ამ წელმა რა გასწავლათ? ა მეწლევანდელმა წელმა ვალების აღება მასწავლა. იმედია მომავალი წელი გასტუმრებასაც გასწავლის. თო თამიბრუნე მალე იმპულს. მეც ლევანდელმა წელმა მასწავლა, რომ მაგარი დოუნახავი და დოუკვირებელი ხალხი ვარ ჩვენ. რატო? რატო და მთელი ცხოვრება დადიხარ და მღერი ხარ. სად არის ჭაღარა მთაწმინდა, სად არის ჭაღარა მთაწმინდა. აწიე შედალოცულო თავი და მე დუდე ვინახე ხარაგაულიელმა კაცემ ხელა ანძა. შენ რა ფერ ვერ დაინახე? ისე მართლა რა მაგარი გამოსახანებელი ადგილია. კარგი ბექა. ჩვენი გამოსვლა უკვე დასასრულს მიუახლოვდა და კარგი იქნება თუ მაყურებელს თავს სიმღერით დავამახსოვრებთ. ლიზიკო, საახალწლო სიმღერები თუ გიყვარს? კი მიყვარს, მაგრამ პატარა შესწორებას მაინც შევიტანდი. მაგალითად, გარეთ თოვდა თოვდა თოვდა, მაგრამ სულ არ ციოდა, თეთრიციდან ფიფქის ნაცვლად პომადა სუნამო, ახალი ფეხსაცმლები, ახალი საყურები, ახალი სამაჯურები, ახალი ყელსაბამები, ახალი ჩანთა, ახალი. კარგი, ლიზიკო, ლიზიკო. კარგი, საკმარისია. და ტონალური. სვიოდა. გონი ჯობს ერთად ვიმღეროთ ვიდრე ცალცალკე. ესელინელნელა შედის ახალი წლის ფაზაში, ცალით ვალით შევიხედოთ თუ რა ხდება ბაზარში. ყველაფერი ბლომად არის, რაც გინდა დაინებებ, მუზეუმის ფუნქცია აქვს მხოლოდ ათვალიერებ. გვინდა გარეთ დოდეს, დოდეს ზეცა ფიფქით განაგდეს, სუფრა კონდეს ისეთი, რომ ჩიტის ბლესკი არ აღდგეს. გარეთ
საურის ხიტვისათვის ყველამ ბევრი ვიცვალეთ ამერიკის რატომ გვიქვის ჩვენ ყოველ წელს ვიცხალებ ნიგოს ისეთი ფასი აქვს ახლოსაც არ მიხვიდეთ გოჩზე ფული დამაკლდა და აგარაკი ვიყიდე გვინდა გარეთ თონდეს თონდეს ზეცა ვიფით განათბეს სუფრა კონდეს ისეთი რომ ჩიტის წეს კი არ აღდგეს გარეთ თონდეს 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 ვიფებს ვიდეს ვადმიდეს სიცილით და იუმორით ყოფა გაგვირადილდეს მონებით გვინდა წარმოგიდგინოთ იუმორინას კიდევ ერთი ახალი მონაწილე, ნიჭიერი მსახიობი და მომღერალი. იუმორითა და ხალისით სავსე კაცი. კაცი და იცი როგორი კაცი ანდრია, აი ოჯახში ახალ წელს მეკვლეთ რომ ინატრებ ისეთი ნათელი და კეთილი პიროვნება. ბატონი კოტე მჟავია. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო და სულითა და გულით გილოცავთ დამდე ახალ წელს. ჩემთვის უდიდესი ბედნიერებაა ვიდგეთ დღეს აქ, ამ რავლის მნახველ სცენაზე და მოგილოცოთ თითოეულ თქვენგანს და სრულიად საქართველოს დამდეგი ახალი წელი. მშვიდობა, სიკეთე და ბედნიერება ჩვენი ლამაზი სამშობლოს უკლებლივ ყველა კუთხეს და მათ შორის რა თქმა უნდა ჩემს მშობლიურ გურიას. საიდანაც უამრავი კეთილი მოგონება მომყვება და იუმორის სიყვარულიც რა თქმა უნდა იქიდანაა. კარგად მოგეხსენებათ გურული იუმორისა და ენაკვიმატობის ამბავი. თქვენის ნებართვით რამოდენიმე მათგანს გავიხსენებ. საშუალო სკოლა გურიაში, სოფელ ვაკიჯვარში დავამთავრე. 90-იანი წლებია. ქართულის გაკვეთილზევს ხედვართ და ჩვენმა ქართულის მასწავლებელმა ჩემს კლასელ ომარ ვასაძეს დაუსვა ესეთი შეკითხვა. აბა ომარ, მემშია, შენქშია, მასშია, რა დროა? უ, გლახა დროია, მასალებელო, მაგრამ უძლოთ უნდა რამენაირად. მოკლედ, მანდამაის დალხენილი დრო ნამდვილად არისო. აი მაგალითად, ოზურგეთიდან თბილისში მატარებლით რო ჩამოსულიყავი, გზაში მინიმუმ 2 დღე მაინც გჭირდებოდა. ეს კარგ შემთხვევაში. თორე 3, 4, მე მაგალითად 5 დღის გატარება მომიწია მატარებელში. დედაჩემმა წამოგვიყვანა, მე და ჩემი პატარა დაიკო, სკოლის მოსწავლეები ვართ, მოვდივართ ოზურგეთიდან დედაქალაქში. 5 დღე გავატარეთ მატარებელში. მთელი ვაგონი დაგვიმეგობრდა. დღესაც მომყვება სხვათაშორის მატარებლის მეგობრები, ვაგრძელებთ მეგობრობას. მოკლედ, ორ შაბათს წამოსულები, 5 შაბათს მეზობელი კუპიდან ერთ-ერთი მამაკაცი ეკითხება ჩემს დაიკოს. ნინო ბიძიკო, რომელ კლასში ხარ შენო? ვიძია, ოზურგეთიდან რომ წამოვედი მეორეში ვიყავი, მაგრამ თბილისში რომ შევარ შეიძლება კი ვიყო მესამეში გადასულიო. მოკლედ, ოზურგეთში ერთი გამვლელი მგზავრი ეძახის ერთ ძიას. ძია, გამარჯობა. მატარებლის სადგურამდე მალე მივალ. ვიძია, ძალიან თუ გეჩქარება, ოუშობ ძალს და 5 წუთი არ დაგაგვიანდება. ამ მატარებლის გადამკიდე სტუდენტი რომ გავხდი, ვეღარ გავრისკე მატარებლით მგზავრობა, იმიტომ რომ შეიძლება ერთი კურსი გავუმეტოვებინა. ამიტომ სამარშრუტო ტაქსით დავიწყე მგზავრობა ოზურგეთიდან დედაქალაქამდე. მაშინ 90-იან წლებში თამბაქოს მოწევა აკრძალული არ იყო სამარშრუტო ტაქსში. თუმ ძღოლის გვერდით მოგიწევდა ჯდომა, მით უმეტეს ესნება დართული ჰქონდა. ჩემს გვერდით ერთი ყმაწვილი ახალგაზრდა კაცი მგზავრობს. როგორც კი დაიძრა ტრანსპორტი, ამოიღო გემრიელად ერთი ღერი სიგარეტი და გააბოლა. ფანჯარა ჩამოწეული აქვს. გადააფერფლებს თქვენ ხარ ჩემი ბატონი? თურმე ეს ფერფლის ნაწილი უკან სალონშიც კარგად იფრქვევა. ქუთაისში არა ვართ შემოსულები და მეხუთე თუ მეექვსე ღერს მოუკიდა ამ ბიჭმა და უკნიდან უცებ მხარზე ვიღაცა ქალბატონმა დაარტყა ხელი. ნენა, მომხედე ერთ წუთი აქეთო. ძალაუნებურად მეც მოვიხედე და ამ ყმაწვილმაც. შვილო, რა დაგვტანჯი ამ ნაწილ-ნაწილ ფერფლისო? დეიყარე, მაინც ფერფლი ერთიანად და მოგვაყარეს უყანაზო, რა იყო რა.
ცოლი ურეკავს ქმარს. ბიჭო ანზორია, ტელეფონი რომ იყიდე შენ? ხო, რა იყო ცა? Რა იყო და წინა ეკრანზე რაცხა უბედურობა ჩანა და რაფერ მოაშორო მითხარიო? Țină camera, găutișe, cală, găutișe, țină camera, da, moșorte, mă. Ce m-am ezovel, mă, tăcua? Ez guruli, calio, Google-i uitau. Interneti s-a ziebo sistema Google-i gulis, mă. Gimare, rapero, mă, eu, raper, da, mi-a oda, rața arunda chitho, cu la perze pasuhiak, da, cu la perze misversiasc, da, oază, obsă. Ahalit levi modis, mă, gheh se nevad, da. Ertma, gurul, mă, goci, gamo, iuana, gasahidat, bazarși. Ეს გოჩი პატარა ტრამვირებული იყო. ყური ჰქონდა მოჭმული, ეთქვა თამაშის დროს ოჯახის ძაღლთან და ძაღლმა მოაჭამა. მოკლედ მოვიდა ერთი გურულად რო ვთქვათ, მუშტარი და ეკითხება: "ძია, რა ღირს თქვენი გოჩიო?" "რა ღირს ბიძია და 200 ლარიო." "რა ამბავია, ბიძია, 200 ლარიო გასა, თან ყურიც არა აქო." "ბიძია, ახლა საჭველა თუ გინდა, აი გოჩი მშვენი არა და თუ რამე გინდა, უთხრა, მე ვერ მეორე ყური აქ და შეუბურჩულე იმაში." ჩემი საუბრის დასასრულს, თუ კი ჩემი მეგობრებიც დამეხმარებიან და მე მგონი ვარც არ მეტყვიან, ერთად მინდა მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი, ოღონდ ამჯერად უკვე სიმღერით. ჯანო ანდრია, ხოთ ბიჭებო. ორ კვირაში დასრულდება ეს ძველი და ძნელი წელი, დავაცილოთ, მოვიცილოთ, დაუქნიოთ ყველა მხელი, ახალი წლის მომბრძანებას დიდი იმედები ხველი. ოდელო ნანა, ოდელიე ნანა, ნანა ოდელი ოდელა, ოდელო და ნანა. ოდელო ნანა, ოდელიე ნანა, ნანა ოდელი ოდელა, ოდელო ნანა. ოცი ოცდასამი წელი ბედნიერი ყოფილიყოს, ომიცა და პანდემია სტარცულში დარჩენილიყოს, ღარიბი და მოწყენილი ჩვენში აღარავინ იყოს. ოდელო ნანა, ოდელიე ნანა, ნანა ოდელი ოდელა, ოდელო და ნანა. ოდელო ნანა, ოდელიე ნანა, ნანა ოდელი ოდელა, ოდელო ნანა. Მეგობრებო, მომავალი ახალი წელი ვახსენეთ და ეს გასაგებია. მაგრამ ძველი მიმავალი წელი არ შევაფასოთ? აუცილებლად ნინაკა. მით უმეტეს რომ მიუხედავად ყველაფრისა, საკმაოდ წარმატებული წელი აღმოჩნდა სხვადასხვა სფეროებში, განსაკუთრებით კი სპორტსა და ხელოვნებაში. თუნდაც კინოხელოვნება ავიღოთ, მიუხედავად მწირი დაფინანსებისა, რამდენი გამარჯვება მოიპოვა ქართულმა კინო. რადგან ქართული კინო ვახსენეთ, მოდი ისიც გავიხსენოთ, რამდენი შესანიშნავი სიმღერა აჩუქა ქართულმა კინომ. ქართულ ესტრადას და მაყურებელს შევთავაზოთ იუმორინას კინოპაპური. კი ბატონო, აი ამისათვის კი დაგჭირდება რომ სცენაზე ვიხმოთ ჩვენი მეგობრები, არა? დიდი სიამოვნებით. მიჩა ბაღლაკელიძე, ლევან შენგელია, გორის ბედია, მერაბ სამყურაშვილი, გია დავითიანი. თუ კი რომ დაგაკლდა ლერსი, დილაო, დილაო, ჩახედე მეგობარს თვალებში, დილაო, დილაო, თვალები
ვიგეთ ყიან მიგურე სადაც ხარ დილა დილა ხიჩი თუ ბრძოლაში მოქვები მხარ და მხარ დილა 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 რანინა დილა დილა რანინა დილა დილა რანინა დილა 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 რანინა დილა სადედასავით დგებილად მღერია ცელქის იოსად არ მღერის აქ სულ სხვარის და სამშობლო შურჩული ცხომ დედის დედის ხმარის გადახედან თევსაზიდუ გოლიათებად დანაღველი ბრუველივით გაიფანდებად სიომი ხმოს განაღელავს თითქოს გვარის საყვარელი სამშობლოად ედის დედის ხმარი Irina Kahaimerab, ძალიან მომეწონა თქვენი personality, valsi standardi, მაგრამ ცეკვა იყო ძალიან ცოტა, კლიენტობაში არაუშავს. Well done, good job, yeah, good job. მოიცა. ეს ვინ არის? ეს ხვიჩა ჩერტკოევი, გოჩასმა. Yes, of course. Ramadliana danateps shenim ze shenim tvareo sheradaktis tsemlebi shenki shemogemlebi chemo samshoblom khareo
შენი შემოგვლები ჩემო სამშობლო მხარეო Dagi kargavsi medi Chemi mtisa da parisa Amas nadrob mamu Dozremlid gadada Pulo shetvi sikudini mavirsa Amas nadrob mamu Dozremlid gadada Pulo shetvi sikudini mavirsa Zurbuchto, Chemo sam shablom khareo. Ye, jashia chuki, jashia chuki. Gan sadar tagit banes, mainz vegar dat males. Sikvaruli siben eleshis, khedavs tavist nakvales. Sikvaruli tavis kanos, uze guatevs kavada. Sikvaruli arikneba, arikneba zavada. Sikvaruli tavis kanos. Uze guatek slavada, sikvaruli arikneba zalada, arikneba zalada. Rotsa suhras gavishliya, da mova gavigone basa, chikavino minchevaniya, asitunis khone basa. Argam sem khmasa khargatsa khargatsa argaevitsos mtinare mtinare atsis khidze gavivli gavivli tukintsami qos mtinare shvetva kriste purovs angelos vikalos tsodriani nanos madriani kharos gaumarjos pavlesa kais khams da dalevsa Mumtari apredili Kogo evo dugam zrahal Kuda gib khetka bili zili Nakshiri Menakshire bitivar Arba gmina safari Nakshir skidi belizgan Nakshiri vintan zwari შენ მაცქერამ დამღალა მოდი ნუ გამაწვალებ ახო მითხარ ანარა ვინოს დავლებს ფასარა შეგაკოცებს ფასარა ანანდალი და ანანდალი ჰეი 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 ვინოს დავლებს ფასარა შეგაკოცებს ფასარა ანანდალი და ანანდალი ანანდალი და ანანდალი ჩემი ოქროს შანდალი ანანდალი და ანანდალი Thank you.
დარგვეთელო ხალო რადი დაგულახარო წამომყევის სახლში დედა გავახარო გარეთ მზეა სულში ბნელა შენზე ფიქრი ლანა და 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 Vino savit matrobela chem da jira da daiva chem da jira daiva garet sie sun chibela shenze pikhrilan da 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 vino savit matrobela chem da jira da daiva Patara gogona sigavaruli ochradnelia zvelia zvelia ochradnelia patara gogona sigavaruli ochradnelia rim tam tam rapida bidim bida bida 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 Zavolna gagi perin nevi, sandagic ti gonia, e samo dena godia, zereci ni tuli konia. Zavolna gagi perin nevi, sandagic ti gonia, e samo dena godia, zereci ni tuli konia. Ritam da rapida bilimpida vida, ritam da rapida bilimpida vida, ritam da rapida bilimpida vida, ritam da rapida bilimpida vida. Zopelo, cemo, zopelo. Lamano cielo careo, Shromina jeli si uhvi, Sam šoblo ga careo. Sopelo, čemo sopelo, Lamano cielo careo, Shromina jeli si uhvi, Sam šoblo ga careo. ახალწელს ვულოცავთ და ბედნიერებას და ჯანმრთელობას ვუსურებთ ჩვენ ზვირფას მეგობარს. იუმორინას პოპულარულ სახეს ბატონ გურამ ჯაშს. მართალია ბატონი გურამი დღეს ფეხის ტრავმის გამო ჩვენთან ერთად ვერ დგას სცენაზე. სამაგიეროდ ჩემო ანდრია, როგორც ყოველთვის სულითა და გულით ბატონი გურამი ჩვენს გვერდითაა. დიდი მადლობა ამისთვის გურამ. ახლა კი დიდი სიამოვნებით გვინდა სცენაზე მოვიწვიოთ იუმორინას ყველასათვის კარგად ნაცნობი პოპულარული და საყვარელი დუეტი, ორი განუყრელი მეგობარი, დავით როსტომაშვილი და ბესო ბერულაშვილი. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო.
გილოცავთ დამდეგ შობა ახალწელს, გისურვებთ ბედნიერება, სიმრავლეს და სიყვარულს. მოგესალმებით ჩემო გულფასებო, დიდი სიყვარულით მინდა მოგილოცოთ დამდეგი შობა ახალი წელი. სიყვარულის, ბედნიერების, გამთლიანებისა და მშვიდობისა ყოფილიყოს. არაც მთავარია, ხალისიან განწყობას გისურვებთ. ჩემო დათო დამეთანხმები, ხალისიანი და ამაღლებული განწყობა მეტად მნიშვნელოვანია. მართალი ხარ ჩემო ბესო, ამაღლებული განწყობა არის აუცილებელი და ამის წამალი არის სხარტულები, განსაკუთრებით კახურის სხარტულები. Ну ეხლა თელავისა და გურჯაანის ურთიერთობის ამბავი შენ როიცი, ეგეთი უნდა. მოკლედ თელაველმა ცხოვრებაზე ხელი ჩაიქნია და გურჯაანის მარშრუტკამ გაუჩერა. იცი რას გეტყვი? შენ ეტყობა არის გურჯანში ძალიან ბევრი საინტერესო ამბები ხდება. აი ეხლა ამას წინათ გენიოსი პატარა ბავშვები აღმოაჩინეს. შენ წარმოიდგინე ისეთი გენიოსები არიან, რომ სპეციალურად მათთვის საბავშვო ბაღს აშენებენ. ვა, ეგ საინტერესოა. მოკლედ შეიქმნა კომისია, ვინ არიან ესეთი ბავშვები, ჩავიდეთ ნახეთო და თან ათვალიერებინებენ ამ ახალ საბავშვო ბაღს. აი ბავშვებო, ეს იქნება თქვენი საბავშვო ბაღი და აი ამ ლაპარაკში უცებ გადმოვარდა მუშა და დაეცა. ატყდა ჩოჩქოლი, არ იქა! ბავშვები მოარიდეთ, ბავშვები მოარიდეთ! ბავშვებმა ერთუთ იმას წალებელო. ჩვენ ეხლა ბავშვები კი ვართ, მაგრამ თუნებას მოგცემთ, მომხდარი სრულ ანალიზს დავდებთ ეხლავე. აი, ხედავ მასწავლებელო, ფატალური შეცდომების შედეგად ლეტალური შედეგი დადგაო. მეორემა თქვა, აბა დააკვირდით, ჩაფხუტი ეხურა, არ ეხურა. უსაფრთხოების ღვედი ეკეთა, არ ეკეთა, ვინ იცის შეზარხოშებულიც იყო. მესამემ, იცით რა შეასაქმე, თუ დააკვირდებით სასწრაფომაც დააგვიანა მოსვლა. ვინაიდან ჩვენ სოფელში ბევრი მანქანები არ დადიან, ეხლა ამას საცობებს ვერ დავაბრალებთო. გონი ურული ეჭიმაქ, რომ სასწრაფოში უხარისხო ბენზინი ესხაო. აი მაგათ რო გალფში მაღალი ოქტანობის საწვავი შეესხათ, უფრო სწრაფად ივლიდა, დროზე მოვიდოდა და ეს საწყალიც გადარჩებოდა. მოკლედ შოკში არიან. იქვე ერთი ბავშვი, არა გენიოსი, მეზობლის ბავშვი, შეიძლება მეცა თქვა მასწავლებელო, ბრძანეთ, ბრძანეთო, მე ვიცი ეგარი თვითონაც გადმოვარდა. ეგა იმითვი გადმოვარდა, რომ დედა ჩემს აგინებდა და აუგად მაიხსენიებდაო. კი, მაგრამ დედა შენი რა შოა შეაშვილო? ეგრე მიყვიროდა კიბეი, ნუ აკანკალებ, მე შენი დედაო. ერთმა კახელმა გოგონამ სკოლა დაამთავრა და ჩააბარა უმაღლეს სასწავლებელში. ანუ რა თქმა უნდა, ეხლა იქ ახალი მეგობრები შეიძინა და ერთ-ერთი ახლად შეძენილი მეგობარი ესტუმრა სახლში. დაატრიალდა ეს გოგო, გაშალა სუფრა, მოკლედ ჩამოსნენ ლამაზა და სამ-სამი ჭიქარო დალიეს, აუჟუჟუნდა თვალები. ეს ბიჭი უყურებს და აი ეხლა შენ გვეჩი რომ დავჯდე, რა სიზამო? პაპაი დაუძახებო. ხელი რო გადაქვიო, მე რა სიზამო? მე ისევ პაპაი დაუძახებო. ეი, რო გაკოცო, მე რა სიზამო? უი მეკა, ვერ გაიგე, ისევ პაპაი დაუძახებო და მაი საკაცო, ყველაფერზე პაპაი რატო ეძახიო? იმიტომ რომ ყრუაო. ერთი მეგობარი მყავს პარლამენტარი და სკოლის დამთავრების 20 წლის იუბილეს აღნიშნავენ. ერთი ძალიან ლამაზი სანდომიანი ქალბატონი მასწავლებელი დააშტერდა და უთხრა: მიცანიშვილო, როგორ არ გიცანი ნათელა მასწავლებელო, რას ქვია გიცანი, თქვენ თავს რა დამავიწყებს? ეგე საფრანგეთის პრეზიდენტმა თავისი მასწავლებელი ცოლათმა იყვანა, შენ კიდე 20 წელია ერთხელ არ დაგირეკია ჩემთან. ორი კახელი სვეცკი დაქალი ბავშვებიდან რო ერთად გაიზარდნენ, ერთ ბაღში დადიოდნენ, სკოლაში ერთ მერხთან ისხდნენ, მოკლედ კარის მეზობლები, დილას ყავასვამენ. ერთი გათხოვილია, ერთი გასათხოვარია რა, და ეს გათხოვილი ნერვიულობს, სიგარეტს ეწევა და იზახს: ვაიმე, ვაიმე, თუ დაუმტკიცი, არ ვიცი რას ვიზამო რა. რა იყო გოგო, ხომშვიდობაო? ეს ეკითხება საიდუმლოდ გეტყვი, ოღონდ ჯერ არავის არ მოუყვე, ეჭვის დონეზე ვარ, მაგრამ თუ დაუმტკიცი, არ ვიცი რას ვიზამო.
თქვი რა მოხდა ხომ შვიდობაო? აი მე რა გამშვიდობა? ეს ჩემი ვიგინდა რა ქმარი? მე მგონი ვიღაცა კახპასთან დაეტრევაო. მამხედი აქეთ კახპა რა? კახპა თავი გაბია. ეხლა თელმა ქვეყანა მიწის რომ ნახევრად მოხევე ვარ. ერთი ჩემი მეგობარი შემხვდა გახარებული, ჩემო ძმაო რომ იწოდე სად მივდივარ ყაზბეგში ქორწილია და საპატიო სტუმარი ვარო. ო ძალიან კარგი, მაგრამ აბა შენიც იმაინც სიფთხილეს თავი არ ტკივა, მე ვიცი იქ ნახევარ საათში რაც მოხდება მეთქი და როგორც კი სიტუაცია დაიძებება ეგრევე მაგიდის ქვეშ შევარდი მეთქი. თავიდა გარკვეული პერიოდი, თუ გახსოვს ჩვენს ძმასთან შესანიშნავ ქართელთან ზურა ჩხაიძესთან ვარ სტუმრად კატევე ჯგუფის შესანიშნავ შატო მანავში გაშლილია პორმარილი საუკეთესო ღვინო. ეს ჩემი მეგობარი იქ არ შემხვდა. აბა როგორ ჩაიარა ყაზბეგში ქორწილმა ერთი მითხარი მეთქი. ესო კიდე კაი გამაფრთხილეო. ზუსტად 15 წუთში იქ ამბავი ატყდაო. აი პირველივე გამოფრილი ჭიქაზე და თეფსე ეგრევე მაგიდის ქვეშ შევარდიო. მე იქ საზოგადოება გავიცანი და მე ხალხი აი ხალხი ერთი ჩემი მეგობარი მოდიოდა თელავიდან კარგი შეზარხოშებული რა და სამი გოგოს მამა და მეოთხე შვილს ელოდება რა და ის პერიოდია რომ სქესი არ იცის ვინ უნდა დაიბადოს არა და ბიჭი უნდა კაც სხვათაშორის თქვენთან ჩუმლაკში ატმობა რა და ესე გზაზე გადმოფენილი აქვს და ატმების პირამიდები აქვს აშენებული კაცო თები დგას გააჩერა გადმოვიდა მანქანიდან მიესალმა მოგესალმები თქვენ გენაცვალეთ ყველას აი ხლავ ვინც მომცეს გარანტიას რომ მეოთხე ბიჭი იქნება იმის ატამ სულ ვიყიდიო. გაისუსა ხალხი კაცო ვინ მიცემდა ხე გარანტიას რომ ბიჭი იქნებოდა. ბოლოდან ერთმა ქალბატონმა დაუძახა შვილუაბა აქეთ მოდი გედა ცვალე უთხრა. მივიდა და აბა დედა გედაცვალე ხლა მაძლევ ბიჭის გარანტიას რა ეს შენი პირამიდა ატამი სულ ვიყიდო. მამიშ მინდა შვილო გარანტიას მე ვერ მოგცემ მაგრამ ჩემი კარის მეზობელიც კავკავანტ კოლას მისამართს მოგცემ. ის დაიყვანე ის მოგცემს გარანტიას 9 ბიჭი ხაო. მოკლედ ახალგაზრდა ცოლქმარი კახეთში ერთ ბრძენკასთან მივიდა და დახმარებას თხოვეს მაი და გვიშველი რამე ვაღაც ვაგე ცოლქმარი ვართო და შვილი არ გვიჩნდება რამე დაგვეხმარე რამე რჩევა დარიგება მოგვეციო ექიმებთანაც ვიყავითო კარგად იქნება ყველაფერიო ჩემი სიდედრი მკითხავებთანაც გაიპარაო იქაც კარგად იქნება ყველაფერი მაგრამ შედეგი არ არის იქნება რამე დაგვარიგო ამ ბრძენმა უთხრა შედალოცილო შენა ადექი იერუსალიმში წადი სანთელი დაანთე და ნახე შვილი თუ არ გეყოლოსო. რა თქმა უნდა დაუჯერა გავიდა 10 წელი. ვინ ეუნება გაჩდა არ გაჩდა არც ის უთხრეს არც ეს უთხრეს არც მადლობა. მოკლედ გაბრაზა ეს ჩვენი ბრძენი და დაიწყო კარდაკარსიარული ეძებს ამოჯახს ეძებს ეძებს და იპოვა ეზო სავსეა ბავშვები. ვენ გაიხარეთო ერთი შვილი არა ყავდაო თქვენ მშობლებსო და ნახე რამდენი ყოფილყართ ღმერთმა დაკლოცოთ რამდენი ხართო უფროსი შვილი გამოვიდა ეხლა ახლა ჩვენა 13 ნი ვართ დედიკო ეხლა სამშობიერი და ტყუპებს მაიყვანს და 15 ნი გავხდებით 15 ო გენაცვალე мама სად არის შვილო мама მამიკო იერუსალიმში წავიდა სანთელი უნდა ჩააქროს აი ესე მინდა რომ თქვენი ბედნიერების და სიყვარულის სათელი არ ბრდღიალდეს ისე რომ ვერანაირმა ძალამ ვერ ჩააქროს. აი ხარო. ჩემო ძვირფასებო მე კიდევ ჩემი სავიზიტო მილოცვით მინდა დაგლოცოთ. რა ვიცი, ჩემთვისაც კარგად ამაკ დასწილი და თქვენთვისაც. ღმერთმა მოგცე ჩნოცად როცა ჯანი ჯამთელობა სურვილის და შესაძლებლობას მისულა მოსვლის მოფერები ჩახუტები ჭიქისაწევი გზობი გამოხატვის ერთმანეთის სიყვარულისა მოფერებისა ატანისა და გატანისა მტერი დაგიმარცხოთ მოყარე კიდე გიმრავლოთ ერთი მაგრად გაგვიმარჯოს თქვენ გენაცვალეთ თქვენა ახლა კი ჩემო მეგობრებო ქუნებას დაგხვდავ ჩემს მეგობრებს დავიხმარ და საფინალო სიმღერით დაგემშვიდობებით. მაესტრო, სადავართ.
ძამა ნატრა ეს ნატრა მიხდინაო ნატრისა თვალი მეპოვნა სულ პატატინაო ვეხანას გავახარებდი მშვიდობას დავამყარებდი დაჩაგრულს თავის სიმართლეს ვაპოვნინებდი Ուիղմաս, իղմաս միչեմդի, ուպովաս, դավաբուրեմդի, կախիզնուլ, թանամոցրև, սակութարո ճախշի դավաբրունեմդի, խարովդես, սերի դաբերի, վերապես, խակլեմ դես տերի, խարովդես, կվեղանաչվենի, լախիզնի էրի. Лави повне на турисат вали патара амдени сурвилис не пак ан мокцем санара дайцхи рашапобзия амдени санчемитлия ертадер сурвилзе гацлем сру гарантия тугметма асей не патумметис ар мокцанеба шепховот шери ви паси квегриса на хахи бенгиерепа Харобдес, сери да бери, веррапес, ваглете стери, Харобдес, квета на чвени лаки злиери. Харобдес, сери да бери, веррапес, ваглете стери, Харобдес, квета на чвени лаки злиери. Лаки злиери, лаки злиери. იუმორისტული დუეტი წარსდგება ახლა თქვენს წინაშე. ნიჭიერი ახალგაზრდა მსახიობები დავით ბეკოშვილი და რომან ქერქაძე. კარგი მეიცა, მეიცა, ერთამს გადაამრევ საგი. მომისმინე, мама ვარ, შენი мама. იო, გასტუკით მიყვალ ყანაში? ყანაში არ მივალ. აბა სამიყვალ? სამივალ და პოლიტიკაში. პარტიაში უნდა შევიდე, აბა. რა ის პარტია, გადირიე ბიჭო? ისე რომელში მიყვალ? რომელ პარტიაში და რომელშიც მიმიღებენ? პარტიების მეტი რაია? მაგაზე უკეთეს საქმეს სანახავ დღეს, კაცი, мама. ბიუჯეტიდან დაფინანსება მოდის. შენ კიდო დაპირებებისა და სხვა პარტიების გინების მეტი აფერი არ გევალება. Da mai, rafer me kherkheba ki itsishe? O, mai, martla magrat ekherkheba, gineba itsis sastauli, neta mase tokhna sheezlos. Ager gushkhan vitskhas ghorma qobe shemogvingria. Kho da ager ama, sat nakhvari kuchereblad dagina, ghorsats da mis patronsats, ise upasot. Kho da puls tu gadugtian ginebashi, shen gaacherev mere amas. Ijo ისე რომელი პარტია ერჩიე? სამთავრობო? ო, იქინა ვინ მიგიშობს? ყველა ადგილი დაკავებულია. და რომც მიმიღონ რა თმინდა? სხვა ყველა პარტია მე უნდა მაგინოს. და მე კი უნდა ვიყო მუნჯივით. მუნჯივით რეზა? თმენის ვალდებულებაა და იმისა. ინგეს მაიარა, ამისა ოპოზიციაში ჯობია. აგინებ თავრობას და იძახი. მიმიშვით ხელისუფლებაში და ნახეთ ერთი რაფერ ავაყოვებ ქვეყანას თქვა და მიგიშობენ კი ვერ მიმიშობენ და ნუ მიმიშობენ რას კარგავ ბიუჯეტიდან ფარა მოდის ტელევიზორში ჩანვარ პოლიტიკოსი მქვია აბა რეის პატრონს რეის პოლიტიკოსი ხარ ბიჭო შენ პოლიტიკოსი ია ერთს რომ ფიქრობს მეორეს რომ ჩივა და მესამეს რომ აკეთებს რა უნდა მე მაგას გურული ხო ვარ?
ესე იგი გენეტიკურად პოლიტიკოსი ვარ. ა თუ არ ჯერ ამკითხე რაც გინდა. აი ბატონ. თუ უშვათ მოგადგა ვინც ხა ენაკატლეკილი ჟურნალისტი და რიცი ვისი მომხრეა და ამფერ ინტრიგნულ შეკითხვას გისვამს. ამერიკა ჩვენი მეგობარია თუ პტერიო? რაფერ უპასუხე? რაფერ და დიპლომატიურად. ამერიკა ჩვენი მეგობარია, მაგრამ პრისას. აი ბატონ. ახლა იმით ხარი, რომელი გუნდი ერთში? რომელი და ლელო? ლელო კაია, мама. აი, ხლა ჩვენი მეგონილია გურულების. მე ვახედან გადახვალ რაგბიში და მე არ თელ მსოფლიოს. აია. რა ის რაგბი, мама? პარტია რომა, ლელო, ე იმაზე გიჩივი. გადირი ებჯო? ვაი ბიჭო, იარა, ბანკირების პარტია რომა? კი, მაია. კი თუ ბიჭო, მე რომა გვარდებია საკარ წართმეულები რაშობი. იგეს ვერ მისტობიან და შენ გაგიგდებენ წრიხვეშ და საბაკმერეს შენი მკურნალობის ფული მე? აი ბატონო, არ მინდა ლელო. აგერ არა, გირჩი მაქანეშევა. გაგირჩდი ბიჭო? ვაი ბიჭო, იარა, მარიხვანაზე რო გვეპაიჯებიან, დაბოლდი და გააბდით, ხო? გიგაძლება გაგლია შენ? მე ძახე შენ მე, აბდალა. და რო შევალ გირჩის გასაბერ ეკლესიაში და ერპირაში ეპისკოპოსი გავხდები. მოხვალ მერე ჩემთან, მე მთხვევი ხელზე და აქი დამიძახებ მამას. ისი არ აგიდგეს გვერდები შენ და იგენსაც. იე, პოლიტიკოსობა მინდაო რომ ჩივი. შენ თუ იცი მაქანე ყველას მისენაზე უნდა დაელაპარაკო, აბა. დაელაპარაკებ მერე. მისენაზე? მისენაზე. ვისაც გინდა? კაი. ამ საარჩევნოდ მოხდი კახეთში. რაფერ დაელაპარაკები იქინე? რაფერ და დიდებულად. ჩემო ძირფასო კახელებო, იქე კი გენაცალე თემაკ დაკოჟრილ ხელებს. ეგე ჩემი არჩევის შემთხვევაში რკაციტელ ჩავიბარებ 10 ლარში. საფერავ კიდე და 50 ლარში. ა, რაფერია? აია, მაგრამ გადაუხდი მაგდენს? ვერა, ვერ გადაუხდი, მაგრამ ხო დავპირდები. ო, აი რა პატარა საქმე. აბა, ხელინა ხა. მაიცა? ა, ახლა გაგიშო მთაში. ხო. სვანეთში რომ მოხდე. იქინე რაშობ. რაშობი და ასე ვეთქვი. მიშკულადე! ხო ჩამდუხარ, ხო ჩალადე. თქვენ გენაცვალეთ ვაშკასობაში ჩემო სვანებო. ჩემი არჩევის შემთხვევაში აიკრძალება უკბილო ხუმრობები და ანეკდოტები სვანებზე და მოხდება სვანეთის სრული დეანეკდოტიზაცია. ა, ხო იყო მაგარი. თითო რა მოგაფიქრა ბიჭო მაი? აია. მეცა, რაჭაში რომ მოხდე რასეთ? დასვეთყვი და ჩემო რაჭველი. გენაცვალეთ გულუკებში. თქვენი მხარდაჭერის იმედი მაქფეშენი ჭირიმე. ხმამა მეცით 2024-ში. ჯერ 23 არა? მე სალა მაგერი მეიფიქრებე ქიმოვა 24-ში, აბა. აა, ო, აბა, აი მართალია, მართალია, ამიგო. აბა. მეცა. ქვემო ქართლში რომ მოხდ. აგერ მარნეულში. ხო. რაფერ დაელაპარაკები? რაფერ და სიმღერი? სიმღერი? ო, სიმღერი. დამაყური აგერ. ჩევნებში ხმას თუ მომცემთ რეფორმებით გააოცე ჩემზე კარგი კანდიდატი არც ნაცებს ხავს და არც ქოცებს გავხსნი ყველა ფაზრის კარებს მეც რეფორმას გავატარებს მეც რეფორმას გავატარებს სახელმწიფო გადასახალს გაგიუქმებთ დახლიდარებს მარნეულელ დახლიდარებს ვიქნები კურატორი და მთავარი ინვესტორი მარნეულის სვანილეულის კიდრისა და ფამიდორის ყველაფერში მხარს და გიჭერ თქვენს ბიუჯეტს გავზრდი უცებ თქვენს ბიუჯეტს გავზრდი უცებ თქვენ მოყვანილ ლობიოსაც ლობირებას მე გავუცევ ლობირებას მე გავუცევ აი მარნეული შენი განაცვალე
Raperia! Ai, Eman, rați Martali. Martalia, regiunem și magari, har, mare. Da, da. Mara, ce tfili și rașobi? Am pomontaro mogițio. Șehvetra, raper de la baragami magens. Raper da, tau isi ani senaze. Raper, bijo. Raper da, astia. Uibe. Hello, everybody. Boge salve bit srulia da vom cevle. Ai, vici me hlachmar, bovce, su elas... Kacardi, zalimo, zalimo, gera, mamigo, obraz čeve, bdože. O, masne čiva, ida, kia, pelga, kamo ti muli. Raz get, pici, petru e magens da, mamaz du džeri ake. Imper, kaj jad gildze gagišo. Politika cikine dakteva, pulic, ai la masă cu gube pizzarian. Rom dati chiară se uzolot. Da, și ai zleba binat ce mi-ai go. Bina, ipotecit guara, dat virtul. Ipotecit gera, au vegeta, dat virtul. La masă cu gube bia. Ta puli? Urmos dati a tasilari. Foda, ei că mere macfuls da mihval, pestrevelci. Mai comiți? Oh, mai vinaricis. Hoda, mokcemen didebul sakzuz da meiar tel msoplios. Oh, mai aia. Aia, bar aia. Imara mama samisho samotxeshi samotxeshi ara mara artsnaklebi cerkvaven varsklavebshi o maik aia mara politika sanaxe man bijo meti politika raginda fidel castro shvili shvili cerkvavs da shevardnazi shvili shvili jiurishia tan კლაჩველია მაგი აგერა მამათელი და მე მაი ვიზდა ჩაგრიებ შენ თავს ო იცოცხლე მაი კაია მარა მე ვიგე ვითომ რამეს ბიჭა გეიხსენე რაც გიჩიოდი ამას წინათ ვინც ხა გამევიდა მაქანა და ამ ხელათ ეზოქონდა კლა აზე გეიქნია გამეიქნია დეიხლი ფარტა რაც ხო და ვინ არ მეიგო და შენ მამიგო ამ ხელათ ეზოთი კლა კორპუს მეიგე ო კორპუსი კაია კაია ბარაია აბა არ მემემზადოთ? მემემზადოთ, აბა რა მემემზადოთ. რაითა ვიცოთ? რაითა ქართული ტურის კონტემპორარით. მოი, რომელია? რენედი ნახსორე ბიჭო, რომელი და ბზიგი რომ შუფრინდება, ტანსაცმელში გამოშობა რო უნდა და რო ვერუშო. მაი! მაი, ხო მაი! კაი! წევიდა! წევიდა!
ძვირფასო მეგობრებო. Უკვე 23 წელია რაც იუმორინა არსებობს და ამ ხნის მანძილზე მხოლოდ აი აქ ამ დარბაზში 700-ზე მეტი კონცერტი აქვს ჩატარებული სრული ანშლაგებით. Რაც იუმორისტული პროექტისათვის უპრეცედენტო შემთხვევაა. Ამისათვის ნება მიბოძეთ იუმორინას ყველა თაობის, ყველა მონაწილის სახელით კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ, ჩვენს ერთგულ მაყურებელს. Რადგან თქვენი მხარდაჭერის გარეშე ეს ყველაფერი ვერ იქნებოდა. Სწორედ თქვენი მუდმივი თანადგომის შედეგია ისიც, რომ იუმორინა ჭეშმარიტად სახალხო პროექტად იქცა და კონცერტის დამთავრებისთანავე ფილარმონიის წინ გაიხსნება იუმორინას ვარსკვლავი. დიდი მადლობა ყველას. Ახლა კი დიდი სიამოვნებით მინდა სცენაზე მოვიწვიო იუმორინას ერთ-ერთი ცნობილი სახე, პაროდიის თეატრის ერთ-ერთი დამფუძნებელი, ცნობილი პაროდისტი და იურისტი, ბატონი მერაბ სიჭინავა. ახალი წელიც მოვიდა ფერად-ფერადი ფერებით. მას ხვდება ჩვენი ქვეყანა პოლიტიკური რყევებით. საქმიანი გარჩევებით, ზოგს რეიტინგი აწუხებს თავისი უკუჩვენებით, ბევრს ფინანსური პრობლემა, ბევრს პრეზიდენტის ქცევები, ბევრს დღემდე შემორჩენილი შევარდნაძის მარჩენები. თუ ყველა ერთად დავდგებით, ვიშრომებთ დღე და ღამე, ბატონი კახის არ იყოს, ჩვენც გვეშველება რამე. პრეზიდენტი ხალხს მიმართავს. Гинд коция, гинд нация, Европа карс дикакунებს შემოდის ინტეგრაცია. გავერთიანდეთ, შევრიგდეთ, ჯო დაავხრათ ნაღარა დაბუგი. ახალწელს მეკვლე წამოვალ საუდარელი ჯავუგი, კი? ჭალო, ახალო, შალვა ვით გაგახაროს, ვაი ოპოზიციაო, შეხედერას გავხარო. ფანჩატურსაც ვერ გასი, ისე ერთად გახარო. ბატონმა ლევან ბასაძემ დადო ინტერნეტ მიმართვა, თავისი კაბინეტიდან მოსახლეობას მიმართა. ე დავარსე პარტია, რაობა იმედიერი, რავალ ახალწელს მენახე ძამთელი დაბედნიერი. აკუნი კითხა ვალერი, ჯო კითხვა მაწუხებს რახანი, ჯო ახალი წელი ძველია თუ ეს ძველი არის ახალი ვერ გავერკვიე და იურიდიულად შევხედოთ ახალი წელი რა არის, ბათქა ბუთკი და სროლები კანონის ნორმას ადარის. დედა რა სწორი ხარ ვალერი ბიჭო, აკაზე არ მიფიქრია, დედა რა ჭკვიანი ხარ, სრული ნონსენსი და გამოკითხავ ას ხარ შეიძლება. აკ დათო ჭიჭინაძეა ჩვენი სტუდიის სტუმარი, ამ პოლემიკას ნამდვილად ამჯობინებდი პურვალის ბატონი დავით. კაი გოჭი ჭყინტი ბელკასოს აცვინა ღომი არ დაკავიძეს რას ამბობ. ზოგს თვალი დაკაჩული აქვს, ზოგსაც ნერვები აშლი, ნახოთ რა სიბრძნეს დააფკებს ირაკლი ტაბლიაშვილი. Товлис бабуис милоцва თქვენ არ გეგონოთ ადვილი. თავარია კონტექსტიდან არ იყოს ამოვარდნილი. მეს გილოცავ საქართველოს, ნუ ხარ ასე დარდიანი, შენს მომავალს გადაარჩენს ივანიშვილი და მარგიანი. აუ! რა მაგარი მიცა, გულიდან მომეხსნა დარდი. სუფთა გალაქტიონი ხარ. მე ვიყო რა იბიარდი. ბატონმა გრიშამ გვახარა სიტყვას გაძლევთო, თუნდაც დღეს სახალხო შეურიგდები ახალწელს ბადრი შუბლაჯეს. ბადრი შუბლაჯეს ბოლო. ვარსკვლავებმა ასე გვამცნეს ბედნიერი წელი გველის, მარეხის ეტლით შემოდის ყურცკვიტას და კნოტის წელი. ლევან ბერძენიშვილის წუხს ალბათ ისევ გავსუქდები. საშოვოდ მომიდანის ნუგვარი და ნაზუქები არ მინდა, მაგრამ ხო არ გადავყრიათ.
სახალხო კარნავალზე თუ დაგჭირდა ჯამბაზი, ცხრაჯერ ხუთი აკრიფე და იმ წუთში გაშტომრება თხაბაზი ხიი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 
Vici, martiuat, magazi, mi-au dar dobra hania. Gavigi, gavigi, și credit. Girchis garește n-aș muscă ce atâle truari snoli, zura girchis amas girchet, gamu ușuat meti boli. Au bazar. Aket Badri Japarize ambobs, bale daude blelos, tu manam de amcem sesherz gada urcea sacartul. Zura bishvilma Davidma, scoa gankrizo cevi picnic, ați tolis babu sabajuzi chamu artes teli tvirti da. Akla ase khoara, akla du kadu kitqo bashile vaqa respublika de pirakatsa. Iviga zova la bunebri araqa konflikti ro chekdal. Pata sokari ishvilma, erti sitqet mido ko. Konflikti tvaqar mucha tel samda da riqis kho. Dia Wolski. Ora o. Ra konflikti ana kho. Akhali tli zemya, kher khalks miulotse zmao. Სამეფო არხის დუეძე დაბეჯითებით გეტყვით ერთს ძველი ანდაზის არიღოს ფერი ფერსა და მადლი ღმერთს დაგვედებოდეს სიკეთე და სიყვარულის გზა ფართო კაი რა სამბობდა კაი რა დათო ერთობით ვიყოთ გვერდი გვერდ მხარს მხარი მივცეთ მკლავს მკლავი ფილარმონიის წინ გავხსნათ იუმორინას ვარსკვლავი ბედნიერებას გისურვებთ დღეგრძელობას და სიყვარულს სამშობლოს გამთლიანებას და ულევ, ულევ ციხარულს. კარგად. მე რა ფსიჯინა ვარ. Кети циклаури Мекана а себе врираминда Megana, surda odes me bevri Rimili minda, rimili minda Schoara peri Megana, a se bevriram Megana, solda odes me bevri Rimili minda Rimili minda Suara peri Me vici Me vze da me tvot opa Me vici Male si verec mova Dimili minda Dimili minda Suara peri Шендам чим холоч Гус миклашен и си шоре Мах шо да вер моги шоре Тарад мин диха Радом цури харасе Арви ци рас мерчи Рада гиша бе Арвици расмечи Рада дишеве Музика
რას მერჩი რა დაგიშავე არ ვიცი რას მერჩი რა დაგიშავე Пасо მეგობრებო საღამო მშვიდობის. დღეს გახლავთ პირველი კონცერტი, რომელსაც აქ ამ დარბაში თემურ ციკლაურის გარეშე ვატარებთ. სამწუხარო ჩვენმა დიდმა ოჯახმა აი ამ უკანასკნელი წლების განმავლობაში მასთან ერთად კიდევ არაერთი უძვირფასესი წევრი დაკარგა. აღარ არის ჩვენს გვერდით ჩვენი მამუკა ონაშვილი. Zura Doidjashvili, Zia Kvirikashvili, Goga Osepashvili, Lela Makatsaria, და რა თქმა უნდა, ბუმბერაზი მსახიობები, იუმორინას ლეგენდარული წამყვანები, ჩვენი უსაყვარლესი, კახი კავსაძე და გივი ბერიკაშვილი. დარწმუნებული ვარ, ისინი დღესაც იმ ზეციური საქართველოდან თავიანთ უსაყვარლეს ხალხსა და ქვეყანას ლოცავენ. ღმერთო, შენას წყალობდე აქ ბრძანებულს ყველას. დაჭირვებულსა ბრალობდე, არაკლებდე შველას. შეაწიე ღვთის მადლი, დღევანდელი დღის მადლი. უცოცხლე სახში მყოფი შინაური, გარეული, მეღვინე და მზარეული. დაულოცე კერა, მათი შემყურე ყველა. ხალხმო, სახლი აივსეთ ხინითა, საბძელი შვილიშვილითა. მტერი ღმერთმა დაგიმარცხოთ, ეზიდებოდეთ ვირითა. ელასა, მელასა, ჭიქა მეჭირა ხელასა, თქმელსაც და გამგონებელსაც, ღმერთი გვფარავდეს ყველასა. ბრავო ხალხო! ბატონ გივის გამორჩეულად უყვარდა იუმორინეს ტრადიციული რუბრიკა ხალხი რას ამბობს წყაროზე, რომელიც სწორედ ბატონი გივი ბერიკაშვილისა და ბატონი კახი კავსაძის წყალობით გახდა ასეთი პოპულარული. ახლა სწორედ ამ რუბრიკას შემოგთავაზებთ და ვნახოთ დღეს რას ამბობს ხალხი წყაროზე. ჩვენს გამოკითხვას კი თბილისიდან დავიწყებთ. ერთი წუთი თუ შეიძლება, უკოცრავ, თქვენ თბილისელი ბრძანდებით? დიახ, ხალბატონო, მე7 თაობის ძირძველი თბილისელი გახლავ. უი, რა კარგი, აი სწორედ თქვენაი რესპონდენტს ვეძებდი. თუ შეიძლება ერთ კითხვაზე მიპასუხეთ. აი თბილისის ქუჩებში ხალისიან სახეებს ახლა უფრო მეტს ხვდებით თუ ადრე? ე, ჩემო დაიგო, 2 წელზე მეტია სახეებს თბილისში მე საერთოდ ვერ ვხედავ. ამოხერი პირბადების გამო. ა გასაგებია, მაშინ სხვანაირად კითხავთ. აი რა იყო იმ ძველ თბილისში ისეთი, რაც დღეს ნაკლებადაა და გენატრებათ? რა იყო გენაცვალე და მეტი სითბო იყო, მეტი სიყვარული. პატივისცემა იყო ერთმანეთისადმი. აი ეს მენატრება. არ იყო ამდენი სიძულვილი და აგრესია დღეს რომ არის? და რისი ბრალია ეს? მართლა გინდა გენაცვალე, ამოგითვალო თუ მეხუმრები. არა, მართლა ეგ იმას გავს ერთი თბილისელი რომ მეორეს ეკითხება,
რაშები ბიჭო როგორ ახარო? ეხლა ღილსი არ ხარ დაგაყენოთ და დაწოლებით მოგიყვე როგორც ავარო? მაგრამ ადგერ მეკითხებით იპასო ჩემო დაი. ამ ბოლო დროს ჩვენში ცუდი ტენდენცია ინერგება დებატების ნაცვლად ყველა იგინება ილანძღება სიძულვილის ენა ლამის სახელმწიფო ენა ხდება პატარა ტაქტიდა პატარა ზრდილობა პატარა სითბოს თუ გამოვიჩენთ ეგება გვეშველოს ხალხსა და ქვეყანას ხოლო სიყვარული გადაგვარჩენს კვალი რატო მაგერიად რა დადიხარ ძმებო მრუდად სვისნა ოფლარს ისა ხუდრებ არ მიიჩნევ ამას ცუდად დედამიწა ქალამანად გაქვთ საგახურავთ თავზე ქუდად პატარა კაცების პატარა პარტია ორასზე მეტია ამ ქვეყნად დღეს მადულობს იზრდება თვალსა და ხელშუა აწუხებს ქვეყანას ახარებს მტერს პატარა ჭკუა და დიდი ამბიცია ქვეყანას რარიგად გადაარჩენს თავისი სკამის და ჯიბისთვის იბრძვიან თითქოს და არც ვიყო და ამ ქვეყნად ჩვენ თბილისიდან ყველასათვის საყვარელ და განუმეორებელ ქუთაის ვეწვიეთ ჩვენი ჩამოსვლის მიზანი რომ გაიგეს ქუთაისლებმა გვირჩიეს ხალხის აზრი თუ გაინტერესებთ ცნობილი სტილისტის ტიტეს სალონს უნდა მიაკითხოთ ახალი ამბების წყარო ჩვენთვის სწორედ ეგ არისო ჩვენც გავითვალისწინეთ მათი რჩევა და ჩვენი შემდეგი რესპონდენტიც სწორედ ბატონი ტიტე გახლავთ მობრძანდით ბატონო ტიტე გამარჯობათ მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე მოდი ჯერ ეს გითხარით როგორ გახდით ასეთი ცნობილი სტილისტი და როგორ აირჩიეთ ეს პროფესია როგორ ბატონო და ის ავადსახსნებელი აფხაზეთის ომი როდე იწყო ბატონო ხედრიონი იყო ქუთაისში გავლით ხო და მომარდა 4 ავტომატიანი კაცი და მეუნება ჯაბა მოდის იოსელენ და უნდა გაკრიჭო ვაის შენ ტიტეს ჯაბას გაპარს ვარ გინდა შეგაცო ნეოლიკას საპარცი ახლა შიში თხელი რო აგიკანკალდეს და შემთხვევით კანი რო გოუჭდა ხო დაგადუღეს იმათ ადგილზე მაგრამ შვიდობი ჩავატარე ყველაფერი ბატონო გავკრიჭე გავპარცე და რო შეიხედა ჯაბამ სარკეში შემაქო ო თუ რა კარგად კაპალაბაზე ხო ჩაგბიჭო მეც ახლა გოუთამამდი და ბატონო ჯაბა ეგ მეკიერა თქვენი მშობლების დამსახურებად ვარა მე რისი გამლამაზებელი ვარ აგერ მეზობელი შემევიდა გუში გულით კაიკაცია ბარაკაცო სახით ქვაზე დახატული ეშმაკს გავს ბატონო და მეუბნება აბა ტიტე შედაგურად გამალაბაზე ქორწილში მივდივარო კი ბატონო ვეცდები ვარა იცოდე იქ სურათი არ გადაიღო თქვა რადო რადო შეგაცო და შენ რო დათრები იმნაირსახეს ღებ ფოტოაპარატიდან ჩიტი რო გამოფინდეს შენ დანახვაზე უკან შეფრინდება ბევრი იცინა ჯაბამ და გადახდა დააპირა აჰ როგორ გეკადრებათ ბატონო დაპატიჟებული ხარ თქვა რა ქვია ბიჭო შენო ტიტე ბატონო თქვა ბაშირი ტიტესე ტეტე მოუხდებაო ამიიყო და იარაღს ჩუფრიო არა ბატონო არა ვარ მე იარაღის კაცი მეთქი ბიჭო სასროლად კი არ გაძლევ რომ გაიგებენ ჯაბამ ტიტეს ტეტე ბიცო გაიგებს ყველა და აღარავი შეგაწუხებს შემწუხებელი აღარავი გეყოლება გაიგე კაცო გავიგე ბატონო და ისე აგიხდეთ ყველაფერი კაი მეორე დღიდან ყველა ტიტე სოლომონი შეძახდა ასეთი დრო იყო ბატონო და ასე გახვდი ცნობილი მე კაცო ის რო გადმიიტანეს ქუთაისში პარლამენტი დეპუტატების უმრავლესობაც და უმცირესობაც ყველა ჩემთან იკრიჭებოდა განსაკუთრებით მაშინ იკრიჭებოდნენ მე რომ ლაპარაკობდი მახსოვს ერთხელ ერთმა დეპუტატმა მითხრა მომავალში ორ პალატიანი პარლამენტი გვეყოლება ო მე ვთხარ ამდენ გიშ ორი პალატა არ გეყოფა თქვა ან მეორე დეპუტატმა მითხრა ახლა ახალი კანონის მიღებას ვაპირებთ მაგრამ არ ვიცით გაამართლებს თუ არაო ახლა ცოტა არ იყოს მე გაუბრაზდი შე ოჯახ აშენებულა და ქვეყანა დაქცეულა ამ თქვენ კანონებს პირდაპირ ადამიანებს რომ სინჯავთ
ჯერ გასინჯე თაგვებზე, ვირთხებზე და თუ გადარჩნენ, მერე ჩაატარეთ ბატონო ცდა ადამიანებზე. მართალი ბრძანდებით გეთანხმეთ. მაგრამ კანონი ახსენეთ და რა სიტყვით დეოლიგარქიზაციის კანონზე? ო, მაგაზე ბატონო ერთი წელი აგერ ევროპაში თავს ინტრევენ. ვის დავარქვათ საქართველოში ოლიგარქიო და მე როგორც ვატყობ ერთ კაცს ეშეჩედე და მასი აპირებენ კანონის მორგებას. მე კიდე ჩემო ბატონო ასე ვფიქრობ. Tu oligarhoba imas nishnavs katsmas sazvargaret didi puli ishovlos ak chambevides da 3 miliardi dollari tavis kveqanas moakhmaros mertva goumarjos aset kats ratso rajobia aseti magalit ro ikneba qvas sva mibazavs batono da meorem didarma kartvelma sheizleba 4 miliardi geigos mertva qolas bevri mogtset batono da mesamem sheizleba 5 miliardis kegeimetos da ase batono kegavsit akhla 10 miliards da ჩვენი სტელა პატარა ქვეყნისთვის მაგი პატარა საქმე არა, მაგრამ იმ პირველს თუ არ დაუფასეთ და მადლიერების მაგივრად ლანძღვა დაუწყეთ, არ გამოვა გასულასე, იმიტომ რომ მე აღარ მიბაძავ სხვა და მე ასე ვფიქრობ, ჩემო ბატონო, რაც იმ კაცმა გააკეთა, ეს არაა დასაკარგი. მეტიც თუ გსურს, რომ აყვავდეს ყველა სფერო, ყველა დარგი, დამატებით დაგვჭირდება ორი კარგი ოლიგარქი. ასე ვფიქრობ მე. მადლობა. კარგად გძანდებოდეთ ბატონო პიტე, დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ქუთაისიდან ჩვენს ულამაზეს სამეგრელოს ვეწვიეთ. ჩვენ ახლა შევეცდებით ერთ-ერთი აკაურისგან ავიღოთ ინტერვიუ. ერთი წუთით თუ შეიძლება. დიახ, შეიძლება ერთ კითხვაზე მიპასუხოთ? ზარეთ, ზოჯით. აი თქვენთან რას ამბობს ხალხი წყაროზე? გვეშველება რამე? ნანა, უსაშველო ჩვენ მტერს გქონოდეს ეს ბატონო? უფრო კონკრეტულად რომ დამისვათ კითხვა თუ შეიძლება? კი ბატონო. აი მაგალითად, რას ფიქრობთ ჩვენს ქვეყანაში ბიუჯეტის ხარჯზე მომრავლებულ უამრავ პარტიაზე? ქვეყანას ჭირდება ამდენი პარტია თუ არა? ახლა მე რომ მიყურებთ, გულახდილად გეტყვით თქვენ, არ მიყვარს არც ვიცი და არც ვერა ვიმე პოლიტიკაში. უბრალოდ გლეხი კაცი ვარ მე, ჩემი პატარა ფერმა მაქვს და უვლი იმას, ო? კაცმა რაც იცი და გამოგდის, ის უნდა აკეთო. მაშინ ეშველება მასაც და ქვეყანასაც, ასე მგონია მე. აა, ავიღოთ დიდებული მაგალითი. მაგალითად, ხვიჩა კვარაცხელია. სკან გოლ ვაფრო, ჩკინ ხვიჩალ ბოშია. არა კაცო, აა? დიდვა კაცო, ნახეთ ახლა რა მოხდა. იშრომა, იწვალა, იუარჯიშა, თავი გადადო და რა ხდება? იტალიასა და თლად ევროპის მასშტაბით ხარს პარაცხელი აკერია პირზე. ვივა ხვიჩა და ვივა საქართველოს პირის ყველა. ბიჭო, შეოჯახა შენებულო, სტადიონზე რომ შენი ქართული დროშა გამოჩნდება და ეს იტალიელები ფეხზე დამდგარი რო უკრავენ ტაშს, ესა ნამდვილი პოლიტიკა ჩემს ქვეყანას რომ ჭირდება დღეს, კალბატონო. აბა, ყვასია, დაშვარენო. ხო. აბა, გეკითხებით მე თქვენ რომელიმე პარტია აკეთებს გავს რამეს? არა მგონია მე. ანდა ეს 200 პარტია რომ აგან პატარა საქართველოში ჩვენი ბიუჯეტის ხარჯზე. ამ პარტიების მომრავლებას კვარაცხელიები მოგემრავლებინ არჯობია? ხოდა მოამრავლოთ ბატონო პროფესიონალები ყველა სფეროში და ეშველოს ამ ქვეყანას. იქნებოდეს, იქნება. ასე მგონია მე. ხო, კაი ბატონო, რაღაც ისე მიყურებ თქვენ, რაღაც ჩემი არ გჯერათ მგონია, ხო? არა, რასაც. კარგი, რაღაც თქვენ ჩემი თუ არ გჯერათ, მე ხარგს დაუძახება. ხვიჩა მაღლაკელიძეს თქო მე, ანდრია გველესიანს და ჩვენს უსაყვარლეს ბორის ბედიას კაც. ხვიჩა კვარაცხელია ვიტალია, გადარია, გადარია. ხელი სკუზებიცაც კი რომ შეუძვან, ზადარიან, ზადარიან. ვივა იმ საქართველოს ვინცას ბიჭი, აღვიზარდა, აღვიზარდა. ამდენ სიხარულს ვაპირ მოგვიტანდა, ხვიჩას გარდა, ხვიჩას გარდა. გვარა, გვარა, გვარა ცხელიან, ნეაპოლში ასე მღერიან. ფიზიკურად, მენტალურად, ტექნიკურად, ტაქტიკურად, მარადონას ვემ ვიდრეა დღეს კვარადონა. კვარა, კვარა, კვარა ცხელიან, ნეაპოლში ასე მღერიან. ფიზიკურად, მენტალურად, ტექნიკურად, ტაქტიკურად, მარადონას ვემ ვიდრეა დღეს კვარადონა.
ჩვირფასო მეგობრებო, დამდე გახალ წელს გვინდა თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ გამოვხატოთ ჩვენი სიყვარული და თანადგომა მოძმე უკრაინელი ხალხისადმი. Da ვუსურვოთ მათ მალე მოეპოვებინოთ ნანატრი მშვიდობა და გამარჯვებით დაესრულებინოთ ეს სასტიკი ომი. Рідна мати моя, ти ночі не ту спала, ти водила мене у поля край села, і в дорогу далеку ти мене на зорі проводжала, і рушний вишиваны на счастье дала, и в дорогу далеку ты меня на зорі проводжала, и рушник вишиваны на счастье на долю дала, ай на нём цвіте росяніста доріжка, і зелені луги, солові гаї, і твоя незрадлива материнська ласкава усмішка, і засмучені очі хороші твої, і твоя незрадлива материнська ласкава усмішка, і засмучені очі хороші блакитні твої. Я візьму той рушник, простелю на чедолю, тихим шелестом там шелетить дібром, і на тим рушничковим оживе все знайоме до болю. Іди ти з твоєю розлука і вірна любов, і на тим рушничковим оживе все знайоме тобою. І дитинство й розлука й твоя материнська წელი მივულოცოთ და დიდი მადლობა გადაუხადოთ ჩვენს მხარდამჭერებს, რომელთა გარეშეც ჩვენი დღევანდელი საღამო ვერ შედგებოდა. დიდი მადლობა მხარდაჭერისათვის ქალაქ თბილისის მერიასა და საკრებულოს. Მადლობა ჩვენს მეგობრებს, კომპანია Gulfs, აგრეთვე კატევეს შატო მანავს და ტურისტულ კომპანია Best Travels. დიდი მადლობა მათ. Სახიობი, რომელიც ახლა გვინდა სცენაზე მოვიწვიოთ, ჩვენი მხრიდან ორმა გმილოცვას იმსახურებს. Გარდა დამდეგი ახალი წლისა, დარწმუნებული ვარ თქვენც ჩვენთან ერთად დიდი სიამოვნებით მიულოცავთ მას საიუბილეო თარიღს. Რადგან წელს მას 70 წელი შეუსრულდა. Ეს გახლავთ ქართული იუმორის პატრიარქი, ყველასათვის საყვარელი ბატონი ბიძინა მახარაძე. We'll be right back.
მოგესალმებით, გამარჯობათ. ცოტა დამნეული ვარ იმით, რომ არ ვიცი საიდან დავიწყო, იმდენი რამე მოსალოცი და ვინმე. Ну, დავიწყო თქვენით, გილოცავთ ახალწელს და საერთოდ ბრავალს იყავით ბედნიერად, ჯამწელად. იუმორინას მინდა მიულოცო, რა თქმა უნდა, ვარსკვლავის გახსნა. Მე ჩემ თავსაც მინდა მიულოცო 70 წლის თავი წელს შემისულდა. Საათაშორის მინდა გითხრათ, რომ ეს სახალხო და საჯაროდ პირველად ვამბობ, რომ მე ვარ იუბილარი და მე შემისულდა 70 არა ვიტყუები უკაცრავად, ერთხელ იყო აპრილში, 10 აპრილში შემისულა 70 წელი და ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში ვიყავი სტუმრად მიწვეული და ვთქვი, რომ მე იუბილარი ვარ, გავხდი 70 წელი. არ უნდა მეთქვა, არ უნდა მეთქვა, იმიტომ რომ ისეთი ამბავი ატყდა, იმდენი ზარები მივიღე მობილურზე. Ну а ведь я жер культуры სამინისტროდან იმ წუთში დამირეგეს და მეტყვა, ა ბატონო ბიძინა თქვენ თანავართ, ხო ცით როგორ მიყარხართ, მე იმიდან გადო მერიდან დარეგეს, მაშინვე რო გაიგეს ეს ამბავი კულტურის სამსახურიდან, ა თქვენს გვერდით თვათ ბატონო ბიძინა და კონცერტები გნება საიბირო, რა გინდათ, მე მთავრობიდან დამირეგეს, პარლამენტიდან დამირეგეს, დეპუტატებმა მე გაცხდა ეს ამბავი თბილისიდან წავიდა, ჩოხატაურიდან დამირეგეს გურულება, აх ხაიცი ნამერ პირველი გურული ხარ შენ და შენც არ ვარ, მე აჭარამ დამირეკა, აგდაბადებული და გავზილი ხარ შენ და არ ველოცხა შენ უზო ხაშურიდან დამირეკეს, ხაიცი დედა შენი აქ იყო და ნოზაძის ქალი ხაშურში გაიზარდა და მთელი ამბავი და ბოლოს უკვე აპოგეა იყო, როდესაც უკვე პრეზიდენტმა მომილოცა პირადად სალომე ზურაბიშვილმა, მაშინ კი გამეღვიძა. Да чем тас утхари бизо. Нарат игави игав тамдабали, როგორც ხაჩში, ისე სიზმარში. Я амбавия, рай. Рахта. Саташერს მე მართლაც თამდაბალი ადამიანი ვარ, მინდა ხაზი გავსვა ამას და არ მეყარს ახლა ტრაბახი და მე ეს ვარ და მე ის ვარ. А სხვა? Სხვა, ჩემს ადგილას ხანაერად მოიქცეოდ. გამოვიდა და დაიწყდა, მე ვარ ბიძინა მახარაძე და მე ვარ ბიძინა მახარაძე და ნუ თქვენ რა გემახსოვრებინათ, რომ ის არის ბიძინა მახარაძე. 9 ჯერ ხო ვარ ვიტყვი, მე ვარ ბიძინა მახარაძე. ერთხელ თქვი, მე ვარ ბიძინა მახარაძე. ერთხელ გამომაცხადეს, მე ვარ ბიძინა მახარაძე. ყველამ გაიგო, რომ მე ვარ ბიძინა მახარაძე. რა ამბავია? ბატონო? აა, კულისებიდან მეუბნებიან, მორჩი ახლამდე ტრაბახს. გვიარა მე მონოლოგი დაიკითხეო. კი ბატონო, სიამოვნებით. აა, ეს არის მონოლოგი იმერელი მამაკაცისა, რომელიც არის ძალიან პოზიტიურად განწყობილი, იმიტომ რომ ბინა აიშენა თბილისში და გახარებული გვიყვება თავისი ბინის ამბავს. ბინა მივიღე. ხასიათზე ვარ. აა, ხასიათზე ვარ. ბინა მივიღე. მაგრამ ერთ რამეზე მწყება გული. ბალკონი აქვს შიგნით მოქცეული. მე ვთქვა რაღაც შეიძლება, რატო აქვს ბალკონი შიგნით მოქცეული? შენ მაღაზიას მადლობა თქვი, პირველ სართულს ბალკონი საერთოდ არ გვდისო. მე ვთქვა რაპერ პირველ ჩემ მეცხრე არ ითქვა. მაგ ახლა გააჩინა საიდან დაითვლი. ჩვენ სახლი პირიქით არის აშენებული. ასე იგი თავდაყირა. შენ რა თვითონ ვერ ხედა ფუნდამენტი სახურავზე რო არისო? მე ვთქვა რა პრადე მინახავ, ფანჯრები არ მაქვს თქვა და ესე კარხი ბინა არის. ე! ექსპერიმენტი. მაგრამ ერთ რამეზე წლება გული. ოთახში ოზის ვიღაცები მიდიმოდია. ხო, თქვენი ვინახართ და აგრაგინათ მე. ჩვენა თქვენი მეზობლები ვართ. შენებლებს ჩვენთვის კანების დაყენება დავიწყნია და აწი წელი ცხოვრება თქვენი კანებიდან მივლით. აბა! ესე კარხი ბინა არის. ე! ექსპერიმენტი. მანა ერთ რამეზე წლება გული, ყველაფერი შეთავსებით არის. კუხნა გაერთიანებულია ტუალეტთან. ვანა კიდო შემოსასვლელთან. თანაც რა არის საინტერესო კაცო, ვანა ვერტიკალურად არის დადგმული. წყლათ არ დაეტია და იმიტომ. მანა აღარაფერი კაცო, მეზობელს ფრუს უკვე მე ველაპარაკე. საერთო კედელს მოვშლი და ერთად ვიბანავე. ისე კარხი ბინა არის. ე! ექსპერიმენტი. მე ხევარ ყელამდე გმაყოფილი, იმიტომ რომ
ზემოთ ჭერი მაგდა დაბლა იატაკი. აბა, ლატარიებმა ბინა მიიღეს, ზევით პარკეტია და დაბლა ლუსტრა. კი არის ასე შუა ოთახში სოკოსავით ამოსული. თანაც რა არის საინტერესო, კუღნაში ლინოლიუმის გამოსვლა რო დააპირეს. ძველი რო ადრეს ახალივე ღარაფერზე დააგეს ჭეკაცი. იმიტომ რომ კუღნას იატაკი საერთოდ არ ჰქონია. და მეზობელსა დარბაზოში ლიფტი საძინებელ ოთახზე კი არ გადის. ნევარი მოსასმელია მთელი ღამე. თანაც რა არის საინტერესო კაცო, ლიფტს კაბინა არ ჰქონია. მარტო ჩახტა არის. ასე იგი ვინ შიგნით შევიდა, ჩახტა და მარჩა. და მეექვსე სადარბაზოში ლიფტი საერთოდ ჰორიზონტალურად დააგეს. ასე დადეს ამ მეტროსავე. ისე კარგი ბინა არის, იე! ექსპერიმენტუ. მანა ის რამეზე მწყება გული, რაც ხა პერიოდულად ჩახჯახეს. თავიდან მიბრე მიწის ძვრაა თქვა. არა კაცო, თურმე სახლი ჯდება. ო, ზარმას სახლი მამიწია და ჯდება. თავიდან რო შევედი კი ვიყავი მეცხრეს. ახლა ქევარ მეექვსე. სამოდგომით ვიქნები პადვალში. ახლა ერთ რამეს ვაცნებობ, ოღონდ გასტუ შეგვიერთებეთ, თუ არა აფეთქდები. არა და გული დამწყდება, იმიტომ რომ კარგი ბინა არის. იე! ექსპერიმენტულ, აპა! თავისი ახალი პროგრამით თქვენს წინაშე წარდგება პოპულარული ჯგუფი ქუჩის მუსიკოსები ბატონი გია ბაღაშვილის ხელმძღვანელობით.
არაკადალ ხინი მოგცეთ და გელოცოთ ფუძეჭერი ბადაგივით კმილი იყოს თქვენთვის ეს ახალი წელი სიმღერა და გრიმანჭული იმიერ და ამიერი ლილეო და მოძახილი კბილი მრავალჟამიერი აკა დაлоცვა ჩვენებული ახლი გადამშვენებული მტერი გადაშვენებული ანა ჰაპიბინებული ჭიქა გაბიბინებული იმიერ და მიერი თქვენი მრავალჟამიერი ჰოპილადელა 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 Thank you.
მადლობა ქალბატონებო ბატონებო მომბრძანებისთვის სითბოსთვის ყურადღებისთვის და ერთად ყოფნისთვის მომავალ შეხვედრამდე